მშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ვაციკაძე გაუძღვება. თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელმა გიორგი ბაჩიაშვილმა არჩეულ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს 60,000 ლარი შესწირა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის პოლიტიკური ფინანსების მონიტორინგის დეპარტამენტის ინფორმაციით ბაჩიაშვილმა ზურაბიშვილს 60,000 არჩევნების შემდეგ ინაუგურაციამდე 4 დღით ადრე 12 დეკემბერს შესწირა. ბაჩიაშვილის გარდა 12 დეკემბერს სალომე ზურაბიშვილს 60,000 ლარი შესწირა. საქართველოს თანაინვესტირების ფონდის ტურიზმისა და უძრავი ქონების მმართველმა დირექტორმა ცოტნე ებრალიძემაც კიდევ ერთი 60,000 ლარი არჩეულმა პრეზიდენტმა საქართველოს თანაინვესტირების ფონდის ფინანსების რისკების და ინვესტორებთან ურთიერთობის მმართველი დირექტორისგან თია ჯოხაძისგან მიიღო. მთავრობა პოსტას ყიდის ეკონომიკის მინისტრის გიორგი ქობულიას თქმით სახელმწიფო პოსტის პრივატიზებისთვის და მისი გამოცხადებისთვის უკვე პრაქტიკულად მზად არის, თუმცა კონკრეტული ვადები თუ როდის გაიტანს ეკონომიკის სამინისტროს აპრივატიზაციოდ პოსტას ჯერ ცნობილი არ არის. შეგახსენებთ 2019 წლის ბიუჯეტში პრივატიზების აპროგნოზო მაჩვენებლად კვლავ მინიმალური ოდენობის თანხა 70 მილიონი ლარია მითითებული, რაც შეეხება კომპანიის აქტივებს ის 2017 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით 72 მილიონ ლარს შეადგენს, რაც 2016 წლის მაჩვენებელთან შედარებით 2 მილიონი ლარით მეტია. Societe Generale საპარტნიორო ფონდის მსხვილი პროექტები დაინტერესდა საპარტნიორო ფონდს ევროპის ერთ-ერთი უმსხვილესი კომერციული ბანკის ბიზნესის განვითარების რეგიონული ხელმძღვანელი ალი ახმედოვი ეწვია ფონდის ინფორმაციით შეხვედრაზე სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს მხარეებმა სამომავლო თანამშრომლობის გაღრმავებისა და კონკრეტული ამოცანების დასახვის მიზნით მომდევნო სამუშაო შეხვედრა 2019 წლის დასაწყისში დაგეგმეს. ბანკებს მიეცემათ ერთთვიანი პერიოდი, რომ დაანერგონ ახალი რეგულაციები, ამის შესახებ საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი საფინანსო სექტორის რეგულაციებზე კომენტირებისას აცხადებს, კახა კიკნაველიძე ამბობს, რომ ცვლილებების დოკუმენტის საბოლოო ვერსია ჯერ კიდევ არ არის მზად, თუმცა კარგია, რომ ბანკებს მიეცემათ ერთთვიანი ვადა რეგულაციების სისტემაში დასანერგად. ინფორმაციისთვის ეროვნული ბანკის რეგულაციები ძალაში პირველი იანვრიდან შედის. დეტალების დაზუსტება მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ვიხილავთ უკვე საბოლოო ვერსიას ამისას და კიდევ ერთი კარგი ნაბიჯი ის არის, რომ ბანკებს ექნება დრო, რომ თავენ სისტემებში აი ეს ცვლილებები დანერგონ და უკვე მზად შეხვდნენ ახალ რეგულაციებს. ერთი თვის პერიოდში ჩვენ გვექნება დრო, რომ დავნერგოთ ეს სისტემები. ძალაში შევა 1 იანვრიდან, თუმცა ბანკებს მიეცემა დრო, რომ თავენ სისტემებში ასახონ ეს ახალი რეგულაციები. ამუკა ბახტაძე საფინანსო პროდუქტებზე პროცენტის დაწევას ელის პრემიერი მიიჩნევს, რომ საპროცენტო განაკვეთების შემცირებას პასუხისმგებლია დაკრედიტების სისტემის დანერგვა შეუწყობს ხელს, რადგანაც სისტემა ფინანსური ინსტიტუტებისთვის რისკების შემცირებას მოახდენს. ზოგადად რისკის კომპონენტი შემცირდება ყველა ფინანსური ინსტიტუტის პორტფელში და შესაბამისად მათ ექნებათ იმის საშუალება, რომ ბაზარზე უფრო ხელმისაწვდომი სესხები გაჩნდეს, განაცხადა პრემიერმა და აღნიშნა, რომ არსებული პროცენტები ნაბიჯ-ნაბიჯ შემცირდება. პირველად საქართველოში მეწარმეების ბიზნეს საქმიანობის ფინანსური გარანტორი შვედეთის საერთაშორისო განვითარების და თანამშრომლობის სააგენტო SIDA იქნება. სესხების გარანტიის ხელშეკრულება TBC ბანკსა და SIDA შორის გაფორმდა. ელენა გოგბერაშვილი დაინტერესდა თემის დეტალებით, ნახოთ მის სიუჟეტი. შვედეთის საერთაშორისო განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოსთვის ეს საქართველოში კომერციულ ბანკთან თანამშრომლობის პირველი პროექტია. ხელშეკრულების თანახმად სესხის გაპრობლემების შემთხვევაში შვედეთის მხარემ სესხებლის გარანტორს წარმოადგენს. აღნიშნული თანამშრომლობა იმ სესხებს ეხება, რომლებსაც მომავალში TBC ბანკის სოფლის მეურნეობის, ვაჭრობის, გარემოს დაცვის, წარმოებისა და მომსახურების სფეროში მოღვაწე სტარტაპების, მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესების მხარდასაჭერად გასცემს. აქ მთავარი შინაარსი არის ის, რომ SIDA ბანკთან ერთად ამბობს, რომ ამ კონკრეტული მიმართულების მხარდასაჭერად ჩვენ მზად ვართ რისკი გავინაწილოთ, თუ ეგეთი იქნება და შესაბამისად ბანკს აძლევს თავისუფლებას და საშუალებას, რომ უფრო გაბედულად მოახდინოს ამ სფეროების დაფინანსება. საუბარი არის იმაზე, რომ ამ პორტფელის შესაბამისად ჩვენ მაქსიმალურად გავზრდით დაფინანსებას და ამას გავაკეთებთ ამ სამი მიმართულებით, რომელიც ვახსენე. განსაკუთრებული აქცენტი, როგორც იცით, გასულ წლებში TBC ბანკი აკეთებდა სტარტაპებზე და ქალ მეწარ
ალბათონ მეწარმეებზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ორი სფერო, რომელიც ძალიან დიდ ყურადღებას საჭიროებს და სწორედ ეგეთი კოოპერაციებით და ეგეთი პროგრამებით ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო აქტიურად მოვახდენთ ამ სექტორების დაფინანსებას. ცეცხლისა და ცეცხლის კატეგორიიდან გამომდინარე TBC ბანკი და SIDA რისკს თანაბრად გაიზიარებენ. ქალი მეწარმეების შემთხვევაში, რომლებიც სტარტაპების დაწყებას ან ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის წარმოებას გადაწყვეტენ, SIDA რისკის 60%-ს გაიზიარებს. შვედეთი მოხარულია, რომ ხელი მოეწერა ხელშეკრულებას TBC ბანკთან. პროექტის ფარგლებში განსაკუთრებული ფოკუსი გაკეთდება ქალებზე, მცირე და საშუალო მეწარმეებზე, სტარტაპებზე და გარემოს დაცვის საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციებზე. აღნიშნული გარანტიის მიზანია ეკონომიკის ინკლუზიურობის ხელშეწყობა და მოხარული ვართ, რომ შეგვიძლია ჩვენი წვლილი შევიტანოთ საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში და სიღარიბის დაძლევის საქმეში. აღნიშნულ ხელშეკრულებაზე TBC ბანკი SIDA-სთან ერთად 1 წლის განმავლობაში მუშაობდა. საერთოდ ჯამში SIDA-ს გარანტია 40 მილიონი დოლარის პორტფელს მოემსახურება. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრ გიორგი ქობულიას განცხადებით ეკონომიკური დესპანი პირდაპირ დაექვემდებარება საგარეო საქმეთა სამინისტროს, მაგრამ არა პირდაპირ დაქვემდებარებაში იქნება ეკონომიკის სამინისტროსთან. ამის შესახებ ქობულიამ საზღვარგარეთ დიპლომატიური წარმომადგენლობების და საკონსულტო დაწესებულებების ხელმძღვანელთა ყოველწლიურ შეხვედრაზე ჟურნალისტებს განუცხადა, საქმე იმაშია, რომ როგორც დღეს გახდა ცნობილი, მთავრობა კომერციული ატაშის ინსტიტუტს სახელს და შინაარსს უცვლის. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება კომერციული ატაშების მაგივრად შემოვიტანოთ ახალი პოზიცია. ეს იქნება ეკონომიკური დესპანი, რომელსაც ექნება უფრო მაღალი ლეგიტიმაცია, ის უფრო კარგად იქნება ინტეგრირებული ჩვენ საელჩოებთან, განუცხადა ქობულიამ ჟურნალისტებს. მინისტრის თქმით, ზოგიერთ შემთხვევაში ეკონომიკური დესპანის პოზიციაზე საელჩოში უკვე არსებული კადრი დაინიშნება, მაგრამ შესაძლოა ახალი კადრები შეირჩნენ. თურქეთიდან საქართველოში სამუშაო ჩამოსულ პირთა რაოდენობა 95%-ით შემცირდა. სტატისტიკას ტრენდი თურქეთის დასაქმების მართვის სამსახურზე დაყრდნობით აქვეყნებს. იანვარ-ნოემბერში საქართველოში 18 მოქალაქე ჩამოვიდა დასაქმების მიზნით, ამასთან საზღვარგარეთ სამუშაოდ სულ 11 თვეში 22,285 თურქეთის მოქალაქე წავიდა, 19,6% მეტი ვიდრე 2017 წელს. 2018 წელს საქართველოს საფონდო ბირჟა 60-მდე კომპანიამ დატოვა. თბილისის საფონდო ბირჟის სამეთუყურო საბჭოს თავმჯდომარის გიორგი ფარესიშვილის განცხადებით, მიზეზი კომპანიების მიმართ ახალი მოთხოვნების დაწესება გახდა. საქართველოს საფონდო ბირჟიდან გასვლა მოითხოვა რამდენიმე ემიტენტმა. ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ ძალაში შევიდა კანონის მოთხოვნა, აუდიტისა და ბუღალტურული აღრიცხვის შესახებ კანონის მოთხოვნა, რომელიც ასეთ კომპანიებს ავალდებულებდა დაექირავებინათ შესაბამისი დონის აუდიტორული კომპანია. ასეთი კომპანიების მომსახურება ზოგადად ჯდება უფრო ძვირი, ვიდრე თქვა ჩვეულებრივი აუდიტორული კომპანიის მომსახურება. ამ კომპანიებმა, რომლებმაც ბირჟა დატოვეს, ფიზიკურად ვერ შეძლეს ამ თანხების გადახდა, მათთვის ეს იყო ძიმე ფინანსური თვირთი. 2019 წელს საპარტნიორო ფონდი რეგიონებში 10-მდე სასტუმროს პროექტის დაფინანსებას განიხილავს. ამის შესახებ BMG-ის ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილის მოვალეობის შემსრულებელმა განუცხადა. გიორგი დანელიას ინფორმაციით, საუბარია 3-5 ვარსკვლავიან როგორც ბრენდირებულ, ისე არაბრენდირებულ სასტუმროებზე. ფონდი პროექტებში 49%-იანი დაფინანსებით მიიღებს მონაწილეობას. არსებული პორტფელის გარდა საკმაოდ მსხვილი პროექტები გვაქვს დაგეგმილი მომავალ წელს, სასტუმროები განსაკუთრებით რეგიონებში. ჩვენ საუბრობთ სასტუმროებზე ბაკურიანში, გუდაურში, ფასანაურში და სხვა საქართველოს სხვა რეგიონებში. საერთოდ ჯამში თანხებზე ცოტა რთული იქნება საუბარი, იმიტომ რომ ახლა პროექტის დაზუსტების ეტაპზე ვართ, მაგრამ ჯამში ალბათ 5-დან 10 პროექტამდე გვექნება კიდევ განხილვაში მომავალ წლისთვის. საპარტნიორო ფონდს რაჭის განვითარებით დაინტერესებული ინვესტორები უკვე ხავს. ეს ინფორმაციად BMG-ის გიორგი დანელია მიაწოდა. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილის მოვალეობის შემსრულებლის ცნობით, ერთ-ერთ კურორტთან დაკავშირებით ფონდი უკვე აწარმოებს მოლაპარაკებებს ინვესტორთან, რაც შეეხება დანარჩენ 2 საკურორტო ზონას. დანელია ამბობს, რომ ამ შემთხვევაშიც არიან დაინტერესებული მხარეები. რაჭის განვითარების კონცეფციის თანახმად რეგიონში საერთაშორისო ბრენდის 3-4 ვარსკვლავიანი სასტუმროები და სამედიცინო ტიპის გამაჯანსაღებელი კომპლექსი უნდა აშენდეს. კონცეფციის ავტორების გათვლებით გაწერილი გეგმის განხორციელების მთლიანი საინვესტიციო ღირებულება 59 მილიონი დოლარით არის განსაზღვრული. მომზადებული გვაქვს რაჭის განვითარების კონცეფცია, რომელიც მოიცავს 3 კურორტს, ეს არის შოუი, შაური და უწერა. და
ერთ-ერთზე ჩვენ უკვე მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ ინვესტორთან, იქ საკმაოდ მაღალი კლასის პროდუქტის მოწყობასთან დაკავშირებით, დანარჩენ ორზეც ყავს დაინტერესებული მხარეები. ეხლა მიმდინარეობს მათი მხრიდან საბოლოო ეგრეთ წოდებული feasibility studies მიმზადება, საუბარია რამოდენიმე 10 მილიონი დოლარის ინვესტირებაზე. ეს არის როგორც ქართველი ინვესტორები, ასევე სხვა ქვეყნის ინვესტორებიც. 2018 წლის ნოემბერში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სასტუმროების ფასების ინდექსი 0.1%-ით შემცირდა. ამის შესახებ საერთაშორისო ორგანიზაცია PMCG-ს კვლევაშია ნათქვამი. მათივე მონაცემებით 2018 წლის ნოემბერში 2017 წლის ნოემბერთან შედარებით სასტუმროების ფასები მხოლოდ 3 რეგიონში აჭარაში, მცხეთა-მთიანეთში და სამცხე-ჯავახეთში გაიზარდა. მათ შორის აჭარაში ყველაზე მეტად 21.8%-ით. რაც შეეხება შემცირებას, მიმდინარე წლის ნოემბერში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სასტუმროების ფასები ყველაზე მეტად გურიაში 14%-ზე მეტად და ასევე კახეთში 13%-ზე მეტად შემცირდა, ხოლო თბილისში კლება 8.9% იყო. საქართველოსა და დიდ ბრიტანეთს შორის შესაძლოა თავისუფალი ვაჭრობა ამოქმედეს. ამის შესახებ დღეს განცხადება დიდ ბრიტანეთში საქართველოს ელჩმა თამარ ბერუჩაშვილმა გააკეთა. მისი თქმით, ამ თემაზე ორ ქვეყანას შორის კონსულტაციები უკვე მიმდინარეობს. PMG აღნიშნულ თემაზე საქართველოში ბრიტანეთის საელჩოსაც დაუკავშირდა, როგორც მათ ჩვენთან საუბარში განმარტეს. ამ ეტაპზე ორ ქვეყანას შორის ტექნიკური მოლაპარაკებები მიმდინარეობს და ორმხრივი შეხვედრების პერმანენტულად იმართება, სადაც ერთ-ერთი საკითხი სწორედ თავისუფალი ვაჭრობაა. პროგრამირების უფასო ონლაინ კურსები მალე ქართულად იქნება ხელმისაწვდომი. მსოფლიოში ცნობილი უფასო ონლაინ სასწავლო პლატფორმის ხანის აკადემიის ვიდეო გაკვეთილებს ქართულად თარგმნიან. პროექტი ბილაინის მხარდაჭერით ხორციელდება. უფასო ვიდეო გაკვეთილებს კი ნედუქიარ ჯორჯია თარგმნის. ქართული მომხმარებლების უფასო ვიდეო გაკვეთილები სრულად ხელმისაწვდომი მომდევნო წლის ზაფხულში იქნება. ონლაინ გაკვეთილების ნაწილით სარგებლობა კი მომხმარებელს ამჟამადაც შეუძლია. მოდი ახლა ვისაუბროთ ვებზე. ანუ ინტერნეტზე რა არის საერთოდ ვები? ეს პროგრამირების უფასო ონლაინ კურსია მოსწავლეებისთვის და მასწავლებლებისთვის, რომელიც სულ მალე ქართველი მომხმარებლისთვის სრულად ხელმისაწვდომი იქნება. ონლაინ გაკვეთილების კურსი მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი უფასო საგანმანათლებლო პლატფორმის ხანის აკადემიის შექმნილია. სანამ გაკვეთილები ქართულად ითარგმნება, ინტერნეტის მეშვეობით პროგრამირების შესწავლა ინგლისურ ენაზეა შესაძლებელი. მსოფლიოში ცნობილ ვიდეო გაკვეთილებს ქართულად ედუქიარ ჯორჯია თარგმნის. ონლაინ გაკვეთილები ქართულად უკვე ხელმისაწვდომია ისეთ საგნებში, როგორებიცაა მათემატიკა, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია. მასწავლებელს არანაირად როლი არ ეკარგება ამაში, უბრალოდ გაცილებით უფრო პროდუქტიულს ხდის მთლიანად განათლების პროცესს და ყველაზე კარგი დეტალი რაც აქვს ინდივიდუალურს ხდის თითოეულისთვის, იმიტომ რომ ყველა ხო თანაბრად არასდროს არ ითვისებს მასალას. და ხანის აკადემია საშუალებას გაძლევს, რომ ერთს რაც ესმის ბარემის და ავალო და ის გააკეთებინო, მეორე თუ თქვა ჩამორჩენილი არის შედარებით სხვა მასალა მისცა და ასე შემდეგ. პროგრამირების კურსის ქართულად თარგმნა კომპანია ვიონის საქართველოს იმავე ბილაინის მხარდაჭერით მოხდება. კომპანიაში აცხადებენ, რომ საქართველოში პროგრამირების შესწავლისთვის ქართულენოვანი რესურსი პრაქტიკულად არ არსებობს. ამიტომ მსგავსი პლატფორმის შექმნას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ხანის აკადემიის მიერ შექმნილი გაკვეთილები 15-ზე მეტ ენაზეა ხელმისაწვდომი, თუმცა პროგრამირების კურსი ქართულად არ გვაქვს, რაც ქართველი მომხმარებლისთვის პრობლემას ქმნის. გადავწყვიტეთ ედუქიარ საქართველოსთან თანამშრომლობა, რათა გადმოვაქართულოთ პროგრამირების კურსი. ეს უამრავ ადამიანს მისცემს შესაძლებლობას მიიღონ ცოდნა ამ მიმართულებით და საკუთარი მომავალი პროფესიაც ამ სფეროს დაუკავშირონ, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი მიმართულებაა. ხანის აკადემია, რომელიც მსოფლიოში წამყვანი უფასო საგანმანათლებლო პლატფორმაა, ათასობით ვიდეო გაკვეთილს აერთიანებს პრაქტიკულ სავარჯიშოებთან ერთად. მის ვიდეო გაკვეთილებს კი საქართველოში ედუქიარ ჯორჯია თარგმნის. კომპანიას უკვე აქვს ნათარგმნი პირველიდან მე-12 კლასამდე მათემატიკის მასალა, რომელიც 2600-მდე ვიდეო გაკვეთილს მოიცავს. პროგრამირების კურსი კი ქართულად სრულად ხელმისაწვდომი მომდევნო წლის ზაფხულში იქნება. ავტობუს ფასი მსოფლიო ბაზარზე კიდევ გაუფასურდა და წლის მინიმუმზეა, რამ განაპირობა შავი ოქროს ღირებულების შემცირება და რას უნდა ველოდოთ მომავალში. ლევან თაღიაშვილი გვეტყვის. ლევან, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ბექა 2018 წლის განმავლობაში პირველად ნედლი ავტობუს ფასი $40 ჩამოწდა და ამჟამად oilprice.com-ის მიხედვით მისი ღირებულება $49.37 Bloomberg წერს, რომ OPEC-ი ცდილობს მიწოდება შეამციროს, რათა ბაზარზე ფასი დასტაბილურდეს, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების მწარმოებლები პროცესში არ არიან ჩართულები, რაც ნავთობის
ნავთობის რაოდენობას არ ამცირებს და შესაბამისად ფასიც კლებულობს. ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე $50 ფასი მას შემდეგ ჩამოწდა, რაც ამერიკის ენერგიის დეპარტამენტის კვლევის მიხედვით ქვეყანაში ნავთობის მიწოდება გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ მისი ფასი ოპეკის ძალისხმევის მიუხედავად უკვე მესამე თვეა მცირდება. ორგანიზაციის ქვეყნების გარდა რუსეთიც აქტიურადაა ჩართული პროცესში. All News-ის ინფორმაციით 2019 წლის იანვრის თვეში ომანი დაიწყებს ნავთობის მოპოვების 2%-ით შემცირებას, ასევე იგეგმება, რომ ოპეკში შემავალი ქვეყნები ნავთობის მოპოვებას შეამცირებენ 800,000 ბარელით დღე-ღამეში, ხოლო დანარჩენები 400,000 ბარელით. რაც ეხება რუსეთს, ის დღე-ღამეში 228,000 ბარელით ნაკლებს მოიპოვებს. გასულ კვირას ჩვენ ნახეთ ოპეკის გადაწყვეტილება ნავთობის მიწოდების შემცირებასთან დაკავშირებით, რომელიც იანვრიდან ივნისამდე იმოქმედებს და ჯამში დღე-ღამეში 1,2 მილიონი ბარელით მოახდენს გავლენას. როგორც წესი, ამ ნაბიჯს უნდა გაეზარდა ნავთობის ფასი, მაგრამ ასე არ მოხდა. დიდი ალბათობით რუსეთს და საუდის არაბეთს დასჭირდებათ მიწოდების კიდევ უფრო შემცირება. თუ შეხედავთ ამ ქვეყნებს, ასევე არაბთა გაერთიანებულ საემიროებს და ერაყს, ნახავთ, რომ მაისიდან ოქტომბრამდე 1,6 მილიონი ბარელით გაზარდეს მიწოდება. ამიტომ ვფიქრობ, ბოლო ნაბიჯი არ იქნება საკმარისი. შესაძლოა მათ შემცირების გაორმაგება მოუწიოთ. ნავთობის ფასის გაზრდასთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი სკეპტიციზმია ბაზარზე. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც დონალდ ტრამპმა საუდის არაბეთი გააკრიტიკა საკუთარ ტვიტერზე. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჯერ კიდევ 2013 წელს ნედლი ნავთობის ფასი $120 შეადგენდა და ისტორიის განმავლობაში ყველაზე დიდი რყევა 2014 წელს დაიწყო. უცხოეთის სხვა სიახლეებს კი მაყურებელი სიუჟეტში ნახავს. ჩინური კომპანია Huawei რამდენიმე ძირითად 5G-ს ბაზარზე დაბლოკეს. მიზეზად კი უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პრობლემები მოიყვანეს. მიუხედავად ამისა, დიდი ალბათობით ტექნიკის წარმომებელი ინდოეთში მაინც ამოქმედებს 5G სერვისს. CNN მანი წერს, რომ ეს დაახლოებით 2020 წელს მოხდება. კომპანია კომენტარის გაკეთებისგან ჯერჯერობით თავს ეკავებს. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ Huawei-ის მთავარი ფინანსური ოფიცერი დააკავეს კანადაში. საფრანგეთის ბიუჯეტის დეფიციტი მომავალ წელს სავარაუდოდ 3.14%-მდე გაიზრდება მაშინ, როდესაც ევროკავშირის მაქსიმალური ზღვარი 3%-ია. დეფიციტის ზრდა პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის ახალმა ინიციატივამ გამოიწვია, რომლის რეფორმებიც ქვეყანას 10 მილიარდი ევრო დაუჯდება. შეგახსენებთ, რომ მინიმალური ხელფასით 11 ევროთი გაიზრდება და ასევე აღარ დაიბეგრება ზეგანაკვეთური საათები. ფინეთი პირველად 10 წლის განმავლობაში სახელმწიფო ვალს შეამცირებს. როიტერსი წერს, რომ მთავრობა ვალს, რომელიც 1.13 მილიარდით უნდა გაზრდილიყო, 0.19 მილიარდით შემცირდება და ჯამში 105 მილიარდი ევრო იქნება. ვალის შემცირება რამდენიმე ფაქტორმა გამოიწვია, მათ შორის ეკონომიკის ზრდამ, უმუშევრობის შემცირებამ და სახელმწიფო ქონების პრივატიზებამ. CoinMarket-Cap-ის მონაცემებით ერთი დღის განმავლობაში კრიპტოვალუტების კაპიტალიზაციამ $8 მილიარდი მოიმატა და ამჟამად 112 მილიარდს შეადგენს. ბიტკოინის ფასი $3,542-ია. მაშინ, როდესაც გასულ წელს იდენტურ დროს მისი ფასი $19,000-ზე მეტი იყო. Ripple-ის ფასი 33 ცენტია. Ethereum-ის შეძენა კი $94 შეგიძლიათ. ახლა ერთ-ერთ წარმატებულ გასტრონომიულ ბიზნესზე უნდა მოგიყვეთ. ჩვენი სიუჟეტის გმირები რესტორნო ბიზნესი გართობის მიზნით ჯერ კიდევ სტუდენტობისას თბილისში ერთი კაფის გახსნით წამოიწყეს. ეს კი მათი კომპანია მაჭახელას აღლაურა 3 კიტნოსა და 30-მდე რესტორანს აერთიანებს. საქართველოში ყველაზე მსხვილი სარესტორნო ქსელი 1200-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს და ამით ყველაფერი არ მთავრდება. ქართული გასტრონომია მათ საზღვრებს გარეთ 5 წლის წინ გაიტანეს და პირველი ქართული რესტორანი უნგრეთში ბუდაპეშტის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე გახსნეს. არც მეტი არც ნაკლები რესტორანს ხაჭაპური დაარქვეს და აგერ უკვე 5 წელია ქართულ სამზარეულოს არა მარტო უნგრელ, არამედ ქვეყნის ათასობით სტუმარს აცნობენ. ქართული სარესტორნო ბიზნესის წარმატების შესახებ ნახოთ ელენე გოგბერაშვილის და ირაკლი ხიზანიშვილის რეპორტაჟი უნგრეთიდან. ბუდაპეშტის ცენტრალური ქუჩა და ლათინური ასოებით ნაცნობი სახელწოდება ხაჭაპური. ასე ქვია პირველ ქართულ რესტორანს ბუდაპეშტში, რომელიც უკვე მეხუთე წელია არა მარტო უნგრელ, არამედ ქალაქის მრავალ ათასიან სტუმრებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ქართულ სამზარეულოს აცნობს.
ფასტ-ფუდის ტიპის ობიექტი 5 წლის შემდეგ დღეს უკვე მაღალი კლასის რესტორანს წარმოადგენს. ქართული გემოს მოყვარულების მზარდმა რიცხვმა რესტორნის დამფუძნებლებს ლოკაციის შეცვლა და გაფართოება გადააწყვეტინა. ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ ნაწილში ქართული რესტორანი ქართული სტუმართმოყვარეობით და გამორჩეული ქართული კერძებით დღის განმავლობაში ათეულობით სტუმარს მასპინძლობს. მოთხოვნა იყო შესაბამისად მაღალი და ამიტომაც გადავწყვიტეთ რომ გავფართოებული ყავით და უფრო მაღალი დონის უფრო ძალიან კარგი და უფრო მოთხოვნადი რესტორანი გაგვიხსნა. გეგმებით საკმაოდ ამბიციური გვაქვს, იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ საპილოტე პროგრამა, პირველი რესტორანი საპილოტე, რომელმაც უკვე შეიძლება ვთქვათ რომ გაამართლა. სულ რამოდენიმე დღის გახსნილია ახალი ობიექტი და ხედავთ როგორი დატვირთვა არის და რა მოთხოვნაც არის და რა თქმა უნდა გეგმავთ რომ ქართული სამზარეულოს ეს ასე ვთქვათ ძალიან გემრიელი საჭმელი და ეს ყველაფერი გავაცნოთ უფრო აქაურ მაცხოვრებლებს პირველ რიგში, შემდეგ მთელ ევროპაში გავიდეთ. რესტორნის სახელწოდებიდანაც ჩანს, რომ აქ მენიუს ყველაზე მოთხოვნადი კერძი აჭარული ხაჭაპურია. აჭარელი არ არის, მაგრამ წარმოშობით გურული იაკობი ხაჭაპურის სამზარეულოში ნამდვილ რეკორდებს ამყარებს. წლის ბოლოდან ვიყოფებით ქალაქ ბუდაპეშტში. პირველი პერიოდიდან ცოტა ნაკლები მუშაობა იყო და შემდეგ მოიმატა. დღესდღეობით არის ხოლმე მომენტები, ყველა სტუმარს ვერ ვაკმაყოფილებთ გარკვეული მიზეზების გამო, იმდენად ბევრი არიანი. წუთში რამდენი ხაჭაპური გაიგეთ? ერთ წუთში შემიძლია ერთ წყობაზე შემიძლია გამოვაცხო ქალაქ ბუდაპეშტში 25 ხაჭაპური, თბილისში გამომიწვია ერთ წყობაზე 60 ხაჭაპური. აქვე წყობა ცხელი პური ყოველთვის აქვეა, ჭაცაც აქვე ამზადებთ და რაც კი რამე ქართულ კუხნას და შესაბამება ყველთან მიმართებაში და ცომთან და პურთან მიმართებაში ყოველთვის ვცდილობთ რომ გულით გავაკეთოთ და იმედია გამოგვდის. ლაშა ხაჭაპურის შეფზარეულია. ისიც ხვების მსგავსად ხაჭაპურის გახსნის დღიდან აქ მუშაობს და ხაჭაპურის შემდეგ რესტორნის სტუმრებისთვის ყველაზე მოთხოვნად ქართულ კერძებს ამზადებს. ამბობს, რომ მათი არაერთი სტუმარი ბუდაპეშტში ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან სწორედ ქართული კერძების გამორჩეული გემოს გამო ბრუნდება. 7 წელს წინ მუშაობდი რესტორან თაღლაბურაში, უკვე 5 წელია ვარ რესტორანი ხაჭაპურის წამყვანი შეფუძარეული. 3 წელი დავჭირდა იმისთვის, რომ ხალხი მოგვეზიდა, რადგან არ იცნობდნენ საქართველოს. ეხლა უკვე იმდენი ხალხი გვყავს, რომ ძალიან მოსწონთ ქართული საჭმელები, არა მარტო ხაჭაპური, ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნიდან იმისთვის, რომ გასინჯონ ჩვენი მწვადი, ქაბაბი და უკვე აცა უკეთესო რესტორანში შევდივართ, მინდა ვთქვა ბუდაპეშტში და ამით ძალიან მოხარულები ვართ. ეს არის კერძი, რომელიც ამ რესტორანში ყველაზე მეტად მომეწონა. ხაჭაპურში პირველად ვარ. შემოსვლისთანავე მომხიბლა აჭარული ხაჭაპურის როგორც ვიზუალურმა მხარემ, ისე შემდგომ მისმა განსხვავებულმა გემოვნურმა თვისებებმა. ტაქსით გავიარეთ და დავინახეთ, სადაც შემოვედით. ყველაზე მეტად რა მოგწონთ ხაჭაპურის რესტორანში? ხაჭაპური, ხინკალი, ყველაფერი. მიყვარს ქართული საჭმელი. ნებისმიერი ქართული კერძი ბევრად უფრო საინტერესოა თუ მის გვერდით შესაბამისი სასმელიც მოიპოვება. ხაჭაპურის დამფუძნებლების მთავარი მიზანიც ეროვნული გასტრონომიის წინა პლანზე წამოწევასთან ერთად მსოფლიოსთვის ქართული ღვინის გაცნობაა. ქართული ღვინისა და ქართული სამზარეულოსადმი მზარდი ინტერესი ხაჭაპურის დამფუძნებლებისთვის ამბიციური გეგმების ინსპირაციად იქცა. უნგრეთის შემდეგ ხაჭაპურის ბრენდის ქვეშ ქართული რესტორნების ქსელი უახლოეს რამდენიმე წელში ევროპის არაერთ ქვეყანაში გამოჩნდება. მანამდე კი თუ უნგრეთში მოხვდებით ქართული გასტრონომიის შედევრებისა და ქართული სტუმართმოყვარეობისთვის ხაჭაპურის კარი შეღება დამერწმუნეთ ნამდვილად ღირს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.